Milioane dolari zgirebule bici investiția mestiași, da, s-a stumro romelți gastis piroliuve sezonze ucue 60% ani datorit cuitei mușava. S-a stumro paleani, romlis s-a tăveșit soanicali. Eka coelesiania, aftentul robaze accentis gaketeba, s-a stumro sunt tavaru pirate sobadicța, da, gama artla kideț, s-a pus și gastinli, s-a stumro paleani, s-a zirita europeli. Magal mharjueli turiste bistum robden, sastum ros mesveurs kegmebits ukve tsinasar gatserili aks, romelis Forbes Quiris kamerastan isaobra. Ras tavazobs sastum ro paliani damsvenebels. Rogori turistuli sezoni iqo svanetshi da ra sjirdeba dges mestias imistvis, rom upro meti turiste miigos. Anuka Jokhadze moguqveba upro mets sastum ro palianze da mis shemokvetze, Eka Kvelesianze. Roța patara iqo zustad ase uqurebda amsvanur peizajs. Pikrobda da alakebda gegmebs. Ambobda rom palianebis karmidamo kidev bevr adamians gauqebda kars da jadosnuri svanuri ambebis shesakheb mouqveboda. Roca gaizarda gegmebi ambitsiura da chvena da rogorc chventan xteba kholme. Tavisi profesiuli gza ipova. Business administrerea dăm taure, Caucasus Universității, și am dat săprângă ce este alt magistratură și sertășori sau management. Și am dat tau brunti să cartolești da să jaro sam să curși agmoțindi. Ușură bisepte să pară ce mușa obții, tau dat fiste usab tău biscutrit, rad stalian șorsarist urizmiscan. Ცხოვრებისეულ მასირთულებმა ისევ დააფიქრა ბავშვობის ოცნებაზე, დააბრუნა იმ დროში, როცა ამ კარმიდემოში ბებია ბაბუასთან ყოველ ზაფხულს ჩამოდიოდა და ფიქრობდა, რომ ამ ხედის გადმოღმა ფალიანების ხელწერით სასტუმრო უნდა აშენებულიყო. დაახლოებით 7-8 წლის წინ ისევ დავუბრუნდი ამ ბავშვობის ოცნების განხორციელებას, რაღაც პრობლემა მქონდა ჯანმრთელობის, რომელიც შემდეგ აღმოჩნდა არასწორი დიაგნოზი, მაგრამ aman imahvetra ro is chveni otsnebebi tu ragats gegmebi rats qvaqs ar unda gadavdot shoreuli momavlistvis adga gatsera gegma stumartmas mizlobis industriashi ganatlebats gaigrmava da mtkitset gadatsqita finansebi moegrovebine shemdeg ki sastumro sheneba daiqo mondomebas ukvalo darchaulia bevri sirtulis miuxedavat romelis magamtian regionshi sastumros mshenoblobas da shemdeg ukve operirebas tansdevs moakherkha da otsneba aisrula Eka Kvelesiani stumrebs sastumros 18 numărs. Mat shori 2 adgilian, 3 adgilian da saojaho numărs tavazobs, aseve 14 katzel gatulil hostels. Sastumro palianshi ganxortsilebulma investitsiam milion dollars gadaajarba. Vitam shenoblobis natsilshi tavari gamozova aris transportis problema, shors aris svaneti da shesabamisat kharjebs zalian zrdis ak mshenobloba. Aseve gzats romelits samtsukharot საკმაოდ მოუწესრიგებელი არის ბოლო პერიოდში. 5 წელი მოვანდომე სასტუმროს აშენებას, აქ მშენებლობა სეზონური არის, მხოლოდ წელიწადში 4 თვე შეგიძლია რომ აშენო და მოკლედ მე პანდემიამაც ცოტა ხელი შეგვიშალა, მაგრამ როგორც იქნა ზამთარში გავიხსენით და ეხა უკვე რამდენიმე თვეა საკმაოდ წარმატებულად ვმუშაობ. Business ალბათ სულ სხვანაირად უყურებ, როცა საქმე შენი ბავშვობის ოცნებას ეხება. Ასე იყო ეკა გველესიანის შემთხვევაშიც. Certa ყველა დეტალის შექმნაში და აქცენტი ავთენტური გარემოს შენარჩუნებაზე გააკეთა. Ამბობს რომ სწორედ ამ დეტალს ჩამოყავს ჩვენთან ტურისტი, რაც არ უნდა დავკარგოთ. Როგორც ექსტერიერი შენობის, ასევე ინტერიერი მაქსიმალურად ვეცადეთ რომ მიგვეახლოვებინა ტრადიციულისთვის. Თუმცა ასევე ვეცადეთ რომ ეს ყოფილიყო განსხვავებული, იმიტომ რომ ის სეგმენტი რომელიც შევარჩიეთ არის ის დამსვენებელი, რომელიც მხოლოდ საბაზისო პირობებს არ ეძებს, არამედ ცოტათი უფრო მაღალი კლასის სასტუმროს და მომსახურებას ეძებს. Ადგილობრივმა კულინარიამაც თავისი როლი ითამაშა. სასტუმრო ფალიანში ტრადიციული კერძების დაგემოვნება არა მარტო ჩამოსული ვიზიტორებისთვის, არამედ ადგილობრივებისთვისაც ახალი გამოცდილება იყო. ფალიანის ხელწერამ კულინარიაშიც თავისი სახელი თქვა, რამაც არა მარტო ტურისტებისგან, არამედ სვანებისგანაც მოწონება დაიმსახურა. Წამოწყებამ და თამდევი სირთულეების დაძლევამ თავისი შედეგი მალევე გამოიღო. ზაფხულის სეზონზე სასტუმრო ფალიანმა მაღალი დატვირთვით იმუშავა და კარი მაღალმხარჯულ ევროპელ ტურისტებს გაუხო.
60% mi-au aflat, rad să ahalgahne li s-astum rostuist, salian care ima ce nebeliaris, pauda australieli turistebi, italieli cupebi, anu, ceritadat mai în Europa, rad să mi s-asal nebeliaris, nimitoro, isaris, israd scoatele, scanu, itare bisașuale, basca, umjobe se bis twist motivația, imitoro, holodeert. Bazar zero zahar mi muli, magdros ar vitarte bi. La sat suhedaut magalita tiki ve ajarash. Tadat ziritat rus segment ze ari gadar tulim. Teli regioni da e sitlov simasro tandatan degradirte ba i kauri sa kurorto zone bi. Gegmebits gazerilia. Mokleveadian periodchi sastumro palianshi chesuli turistebistvis damatebiti momsakhurebebis shetavazeba daiqeba. Rats palianebis karmi demoshi misuli stumrebis vizits kidev upro saintereso's gaxtis. Gegmashi stumrebistvis svadasva turebis shetavazeba, romelsats tavat sastumros mesveurebi dagegmaven. Rats shekheba gzelodian gegmas. Sastumro paliani ganvitarebas agzelebs da momavolshi arts gapartoebas gamoritskhovs. Es gegma ki gzelodazia gatvleli, tumtsa bolo tveebshi akhlat gaxsneli sastumros tempit tu vimshelebt, arts am gegbis shemchidroebul și gahorțele pe unde gagui curdez. Tân mașini roța, să cum e pavșo, visoți, asehebă.